სექტორს მოგება გაეზარდა გასულ წელს მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა 125.3 მილიონი ლარის მინდა მოგება მიიღეს, რაც წლიურად 11.6 მილიონით, ანუ 10%-ით არის გაზრდილი. გაიზარდა მისოების საკრედიტო პორტფელიც, ამ დროისათვის მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს 1.7 მილიარდი ლარის ესხები აქვთ გაცემული, 2022 წელს ეს მაჩვენებელი 1.5 მილიარდი ლარი იყო. სულ გაცემული ესხების რაოდენობა 850.554 შეადგენს. გაცემული ესხების წმინდა ზრდა 23.373-ია. მიკროსაფინანსო სექტორის დაკრედიტების ძირითად სეგმენტს კვლავ ფიზიკური პირები წარმოადგენენ, სწორედ მათზეა გაცემული 1.77 მილიარდი ლარის ესხები, პორტფელის უდიდესი წილი 831 მილიონი კი სალომბარდეს ესხებს უჭირავს. გაიზარდა მისოების აქტივების მოცულობაც, რამაც 2 მილიარდ ლარს გადააჭარბა. როგორი იყო 2023 წელი სექტორისთვის, რა ტენდენციებია ბაზარზე და როგორია მოლოდინები? ნინო დევდარიანი საქართველოს მიკროსაფინანსო ასოციაციის თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში. ნინო, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის, სტუდიაში მოგზანებისთვის. მოგესალმებით, ბექთან მივესალმებით თქვენს ნაყურებს. პირველ რიგში ამ რიცხვებიდან გამომდინარე, რაც მე უკვე ვახსენე, ჩამოთვალე, როგორი იყო 2023 წელი და ამ ზრდის მიღმა რა დგას? ვიტყვი, რომ 2023 წელი, მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურ მნიშვნელობაში, ასე ვთქვათ, სექტორმა აჩვენა პორტფელის ზრდა, პორტფელის ზრდის ტემპი 2023 წელს არის მნიშვნელოვნად შემცირებული იმ ტემპთან, ვთქვათ, რაც იყო იგივე 2022 წელს. 2022 წელს თუ სექტორი გაიზარდა დაახლოებით 16%, წლევანდელმა ზრდამ შეადგინა მხოლოდ 8%. პანდემიამდე როგორ ამაჩვენებლები იყო? პანდემიამდეც არ ქონდა, ასე ვთქვათ, ცუდი მაჩვენებელი, თუმცა ნუ მინდა ვთქვა, რომ გამოსული, ასე ვთქვათ, შოკიდან მდგომარეობის კვალზე ვფიქრობ, რომ 2023 წლის ზრდა არისო იმდენად სტაბილური. ბოლო წლების ყველაზე დაბალი ზრდა იყო. ერთ-ერთი დაბალი ზრდა იყო იმ, ასე ვთქვათ, მაკროეკონომიკური პირობების და ყველაფრის გათვალისწინებით, რაც შეიძლება, რომ, ასე ვთქვათ, სექტორს დაეფიქსირებინა. თუმცა უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რაც პრინციპში ძალიან დადებითი ტენდენციაა ზოგადად სექტორში, რომ სექტორის რისკების პარამეტრები და ზოგადად, ასე ვთქვათ, გაჯანსაღება პორტფელის მიმდინარეობს და ნუ უნდა ვთქვა ის, რომ უპროცენტოდ დაბალი რისკების პარამეტრებია სექტორში დაფიქსირებული, ნებისმიერ პარამეტრის მიმართულებით რო განვიხილოთ, იგივე ვთქვათ, ისტორიულ მინიმუმზეა ბოლო 5 წლის, ვთქვათ, იგივე რეზერვების მაჩვენებელი, რაც წინა წლის დაახლოებით 5%-იან ნიშნულიდან წელს 4%-ს ჩამოცდა. ვადა გადაცილებული სესხების სტატისტიკაც საკმაოდ შემცირებულია, თუ მანამდე ვთქვათ, ჯამურად 0 დღეზე მეტი ვადა გადაცილებული სესხების მთლიანი წელი მთლიან პორტფელში დაახლოებით 5.5%-ს შეადგენდა, წელს ეს 5%-ს ჩამოცდა, რაც ну, в принципе, секторის გაჯანსაღებაზე მეუთითებს და დამაიმედებელი და კარგი ტენდენციებია. ზრდის ტემპის შემცირება როგორ კავშირდებოდა პირველ რიგში? ზრდის ტემპის შემცირებას, პრინციპში, აი თუ გადავხედავთ სექტორულად და ჩაშლილად, ასე ვთქვათ, ჩვენი პორტფელის მიმდინარეობას, ხო, მინდა ვთქვა, რომ თქვენ ახსენეთ ის, რომ ლომბარდული ტიპის პორტფელს, ასე ვთქვათ, ლომის სტილი უკავია ჩვენს სეგმენტში, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ლომბარდული ტიპის პორტფელის ზრდის ტემპი 2023 წელს მნიშვნელოვნად შემცირებული იყო. თუ 22-ში ეს პორტფელი დაახლოებით 21%-ით გაიზარდა, წლევანდელმა ზრდამ მხოლოდ 6%-ი შეადგინა. ანუ ძირითადი ზრდა წლევანდელი, ასე ვთქვათ, პორტფელის მიმართულების და სეგმენტის, ეს მოვიდა სამომხმარებლო ტიპის ესხებზე, ძირითადად არაუზრუნველყოფილი სამომხმარებლო ტიპის ესხებზე და სატრანსპორტო საშუალებით უზრუნველყოფილი ესხებზე. 500 მილიონია სამომხმარებლო ესხები. კი ბატონო, და ეს იყო პრინციპში ძირითადი დრაივერი და ძირითადი, ასე ვთქვათ, ის პროვოცირებელი ფაქტორი, რის შედეგადაც სექტორი წელს გაიზარდა. კი ბატონო, დაკრედიტების კუთხით მისოები გარკვეულწილად შეზღუდულებიან, ეს ვიცით, 100,000 ლარიან ზღვარზე აქვს საუბარი, იყო ამ ზღვარის აწევის თაობაზე, ასე ვთქვათ, გარკვეული ტიპის ზრები. რა ვითარება ამ კუთხით დაკრედიტების ნაწილში, რა გამოწვევები? Ну, პრინციპში ზრდის საკითხი ასოციაციის მიერ დაყენდა უკვე ეროვნულ ბანკში, ველოდებით ვიცით, რომ ეს პროცესი, ასე ვთქვათ, უკვე დაძრულია და ეროვნული ბანკის ინიციირებას და შუამდგომლობას ველოდებით, რათა კონკრეტული ცვლილება შევიდეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციების კანონში, რომ ეს ზღვარი აიწიოს 100,000 ლარიდან 200,000 ლარამდე. რაც ვფიქრობ, რომ თვითონ სექტორისთვისაც იქნება ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ცვლილება, გამომდინარე იქიდან, რომ მათ ექნებათ შესაძლებლობა უფრო მაღალ ზღვარში ოპერირონ. ეს ზღვარი როდის დაწესდა? ბოლო გადახედვა ზღვარსთან მიმართებაში იყო 2018 წელს. ანუ 2018 წელს ზღვარი 50,000 ლარიდან 100,000 ლარზე აიწია. ბოლო 5 წლის განვითარების შედეგად ზოგადად ვფიქრობ, რომ მიკროსაფინანსო სექტორი
რაც აქამდე ვახსენებდი, რომ უფრო გაჯანსაღებულია, გარდა ამისა, ბევრი რეგულაციას შეეხო და უფრო რეგულირებული სექტორია, ვიდრე ეს იყო თუნდაც 2018 წელს. აქედან გამომდინარე, ფიქრობთ, რომ ის იმსახურებს უფრო მაღალ დონეს, თუნდაც დაკრიტების უფრო მიმართულებით და აქედან გამომდინარე, ზუსტად იყო დაინიცირებული ეს ცვლილება. შესაძლებელია წელს მოხდეს სამსვლელების განხილვა. ველოდებით, რომ პრინციპში მალე მოხდეს, არა თუ წელს, არამედ წლის პირველ ნახევარშიც ველოდებით, რომ ეს ცვლილება, ასე ვთქვათ, დაინიცირდეს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ასე ვთქვათ, გავა და შევა ეს ცვლილება ეკრანებში. რა ტიპის ზრდის საშუალებებია დღეს ბაზარზე მისვლებისთვის? გასაგებია, რომ ამ ჭერის მაგლებს შეიძლება, რომ რაღაც ზრდის საშუალებები არ იყოს ისეთი ახლა შესახები, მაგრამ თუ ზღვარი გადაიხედა და ასე შემდეგ. მოკლედ, მოლოდინების ნაწილში რა. გეტყვით ბექა ზოგადად, ასე ვთქვათ, ის სეგმენტი, რომელსაც მიკროსაფინანსო სექტორი ემსახურება, პრინციპში ზღვრის აწევის ეფექტი მნიშვნელოვანი ვერ იქნება. ანუ დაახლოებით რომ გვესმოდეს საშუალო სესხის მოცულობა სეგმენტში და სექტორში, ეს არის 3-4000 ლარი. და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ის პორცია, რაც ამ სექტორში ის დაეხმარება 100.000-დან 200.000 ლარამდე, არ ფიქრობთ, რომ იქნება პორტფელის უდიდესი ნაწილი. ანუ დაახლოებით 10-20%-იან კონცენტრაციას ფიქრობთ, რომ მთლიანი პორტფელის განთავსდება 100.000 ლარს ზემოთ, ნუ ყოველ შემთხვევაში საწყის ეტაპს. თუმცა, ნუ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის მნიშვნელოვანი ინიციატივა, გამომდინარე იქიდან, რომ ისევ და ისევ ჩვენი კლიენტურა, ვინც ჩვენთან ერთად გაიზარდა, ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა მიკრო და მცირე მეწარმეების, ასე ვთქვათ, ნაწილზე, რომელთა საჭიროებებით მათ ბიზნესის ზრდასთან ერთად იზრდება და აი მათ შენარჩუნების შესაძლებლობაზე ამ ზღვრის გაზრდასთან ერთად. მათი შენარჩუნების შესაძლებლობის კიდევ ერთი ვარიანტი მიკროსაფინანსოების მიმდინარე ეტაპზე არის მიკრობანკის სტატუსის მიღება, ამაზეც ვიცით და გაცხადებული, რომ რამდენი მიკროსაფინანსო აპირებს ამ მიმართულებით წასვლას. ანუ ესეც ერთი ნაწილია, ვთქვათ, განვითარების, იმიტომ რომ რეალურად ის მომხმარებლები, ვინც აქამდე ვთქვათ მიკროსაფინანსოს მოყვნენ, არ წავიდნენ სხვა ფინანსო ინსტიტუტებში, იმიტომ რომ რეალურად რესურსი არ აქვთ, როგორც წესი ბოლომდე ვერ მიყვებიან მისვლებს. Ну, ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, უპირატესობა მიკროსაფინანსო ორგანიზაციასთან მიმართებაში, რაც მიკრობანკს ექნება, ეს ნამდვილად არის გაზრდილი, ასე ვთქვათ, დაკრედიტების შესაძლებლობა და ზღვარი. 100.000 ლარიდან 1.000.000 ლარამდე გაიზრდება, ასე ვთქვათ, იმ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ვინც ამ ტრანზიციის პროცესს გაივლიან. რა თქმა უნდა, ეს არის მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, რომ ერთის მხრივ ის სეგმენტი და ის არსებული მომხმარებლები შეინარჩუნონ, თუმცა მათ შორის არის შესაძლებლობა, რომ ახალ სეგმენტზეც გადავიდნენ, რომელიც მანამდე არ იყო, ასე ვთქვათ, მათი მიზნობრივი სეგმენტი და ისინიც დააკრედიტონ და მათაც, ასე ვთქვათ, შესთავაზონ შედარებით უფრო კონკურენტული, ასე ვთქვათ, პირობები და შესაძლებლობები და საბანკო სერვისები მათ შორის. გარდა ზღვრისა, ასე ვთქვათ, მიკროსაბანკობის სტატუსი რამდენიმე კიდე დანაბადებით შესაძლებლობასაც ქმნის. და პრინციპში სრულფასოვანი საბანკო მომსახურების შესაძლებლობას უქმნის იმ ორგანიზაციებს, რომ შესთავაზონ თავიანთ კლიენტებს იგივე ანგარიშების გახსნის მიმართულებით, დეპოზიტების მოზიდვის მიმართულებით და ასე შემდეგ. რეალურად მიკროსაფინანსოებისთვის სამომავლოდ ბაზარზე რა, ასე ვთქვათ, არეალი რჩება? სამოქმედოდ, თუნდაც ფინანსური რესურსის მოზიდვისთვის, თუნდაც საინვესტიციო მიმზიდველობისთვის, რეალურად ჩდება, ну, არის ბანკები, ჩდება მიკრობანკები, მიკროსაფინანსოებისთვის რა ბაზარი დარჩება, რომელზეც ოპერირება, ასე ვთქვათ, იქნება მათ მომგები. მე მაინც ვფიქრობ, რომ მიკროსაფინანსო სეგმენტს იმდენად სპეციფიური თავისი მომხმარებელი და სეგმენტი ყავს, ხო? პირდაპირი კონკურენტები, როგორც ასეთი, მათთვის ბანკები არ იქნებიან. მაგრამ მიკრობანკები უფრო იქნებიან. მიკრობანკები სავარაუდოდ იქნებიან, იმიტომ რომ იმ მოდელში არიან, ასე ვთქვათ, აგებული და იმ სეგმენტზე, რომელზეც, ასე ვთქვათ, ძირითადად ჩვენი ნიშური და მიზნობრივი მოხმარებელი ოპერირებს. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ მიკროსაფინანსოებს ჯერ კიდევ მნიშვნელოვანი სეგმენტი აქვთ ასათვისებელი მაგ მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ის ცვლილებები, რაც მიკროსაფინანსო სეგმენტში ახლა მიმდინარეობს, ჯერ კიდევ, ანუ არ არის, ვფიქრობ, ბაზარი გაჭირებული, ანუ მასის პერსპექტივა აქვს, აქვს განვითარების პერსპექტივა და მათ შორის პროდუქტების და სერვისების დივერსიფიკაციის პერსპექტივა. ხო, მნიშვნელოვანია, რომ ფინანსური რესურსი, რომელიც მოზიდვაც ხდება მიკროსაფინანსოებიდან, იყოს მაქსიმალურად იაფი. რა თქმა უნდა, თუმცა იმისათვის, რომ იყოს მიკროსაფინანსოს რესურსი იაფი, ეს აქაც ქი, ასე ვთქვათ, და მთავარი
ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის მათ შორის ის ფულის ფასი, რასაც მიკროსაფინანსო სექტორი რაფასშიც ახერხებს თვითონ მოიჟინოს. ხო, ხოდი ამას გულისხმობდი, რომ როცა იზიდოს მიკროსაფინანსო, რომ გაასესხოს შესაბამისად. ნუ ბოლო, ასე ვთქვათ, 5 წლის ტენდენციას თუ თავს თვალს გადავავლებთ, ნახავთ, რომ პრინციპში მიკროსაფინანსო სექტორს ეს დაფინანსების ფასი მხოლოდ და მხოლოდ ეზრდებოდა. პიკური რეგულირების წესი იზრდებოდა ამ წლებში. იზრდებოდა რეგულირების წესი, იზრდებოდა ასე ვთქვათ, დაფინანსების ღირებულებაც. იმ მოვლენებიდან გამომდინარე პრინციპში, რაც ყველა ვიცით, იზრდებოდა რაფინანსირების განაკვეთი, მათ შორის გლობალური ასე ვთქვათ განაკვეთებებიც მნიშვნელოვნად გაიზარდა, ამან რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ გავლენა იქონია იმ რესურსის ფასზე, რომელსაც მიკროსაფინანსო სექტორი მოიზიდავს შემდეგ რო გაასესხოს, ხო? და პრინციპში 2022 წელს ქონდა ამაჩვენების პიკური ნიშნული. პირველი წელია ფაქტიურად ამ პიკური, როდესაც კლების ტენდენცია დაფიქსირდა 2023 წელი, თუმცა გეტყვით, რომ 2021 წლის ნიშნულს ჯერ კიდევ არ დაბრუნებია, ანუ ჯერ კიდევ უფრო მაღალია, ვიდრე ეს იყო 2022 წელს. მაგრამ არის რესურსი, რომ დაუბრუნდა ეს? ფიქრობთ, რომ არის უბრალოდ ის მაკროეკონომიკური პრინციპში ტენდენციები, რაც დღესდღეობით, ასე ვთქვათ, იკვეთება ქვეყანაში, და ის ასე ვთქვათ წინაპირობები, რაც კაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლას ასე ვთქვათ უზრუნველყოფს, ფიქრობთ, რომ შერბილებული იგივე რეფინანსირების განაკვეთი, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო იმისა, რომ თუნდაც მიკროსაფინანსო სექტორს ქონდეს იმის საშუალება, რომ გააიაფოს თავისი რესურსი და უფრო კონკურენტული გახდეს თავისივე სეგმენტზე იგივე სხვა საფინანსო ორგანიზაციებს. ბოლოს კითხავთ რეგულირების წნეხზე, ხომ არ ფიქრობთ რაიმე ტიპის ცვლილებებს, იგივე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვლენებში, შესაძლოა რაიმე ტიპის კომუნიკაცია ხომ არ ქონიათ სამუშაო ფორმატში, რაიმე ხო განიხილება მიმდინარე ეტაპზე? გეტყვით, რომ პრინციპში შეხვედრები გქონდა ძალიან აქტიური ასოციაციის ეგიდითაც, წევრი ორგანიზაციების ასე ვთქვათ ეგიდითაც ეროვნულ ბანკთან. ფიქრობთ, რომ პრინციპში რეგულირების შემსუბუქების გარკვეული ნაბიჯები უკვე ამ ეტაპზე რაღაც მხრივ გადადგმულია. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რა თუნდაც ის რეფინანსირების ზღვის, ასე ვთქვათ, რეფინანსირების განაკვეთის შემცირება, სამომხმარებლო სესხებზე ვადიანობის ზრდა, კიდევ ერთი რაც შევიტანეთ, ასე ვთქვათ, ინიციატივა, ეს არის დაკრიტების ზღვის დასამიმართებაში, ეს არის, ასე ვთქვათ, მიმდინარე. თუმცა ასოციაციის ეგიდით გეგმავთ, რომ კიდევ რამდენიმე ინიციატივა დავაყენოთ ეროვნულ ბანკთან გარკვეული რეგულაციების შერბილების მიმართულებით, რომელიც ფიქრობთ, რომ სექტორის, ასე ვთქვათ, ეხლანდელი კონიუნქტურიდან გამომდინარე არის შესაძლებელი, რომ გადაიხედოს და არის შესაძლებელი, რომ, ასე ვთქვათ, შემსუბუქდეს. რა მიმართულებებია ხო, როგორ ვთქვათ? ნუ ერთ-ერთი რამდენიმე, ასე ვთქვათ, საკითხია, რომელზეც ახლა დღეს არ ვისაუბრებ, როგორც კი დაყენდება, ასე ვთქვათ, ეროვნული ბანკში ეს საკითხი ასოციაციის ეგიდით, მე როგორ BMG-ს გავიგებთ აუცილებლად. კი, აუცილებლად შეგატყობინებთ. საქმის კურსის მაყურებელიც BMG-ს კითხულიც ამაზე იქნება ინფორმირებული. ნინო, მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებ. ნინო დევდარიანი იყო საქმის კურსის სტუმარი, საქართველოს მიკროსაფინანსო ასოციაციის თავმჯდომარე.